სპორტული ამბავი და თანაც საამაყო. ნინო სალუქვაძე ოლიმპიადაზე მეათედ იასპარეზებს. დიახ, მეათედ. ნინო პირველი ქალია, რომელიც მეათედ იქნება ოლიმპიადაზე და ეს რეკორდია, მეგობრებო. აპლოდისმენტები აღაჩინოვინდა ნინოს, რომელმაც ასპარეზობითაც 10-იანში გაარტყა, დიახ. ანუ 40 წელია გვახარებს ნინო. დღეიდან კიდევ 25 ოლიმპიადაში მიიღოს მონაწილეობა. ჯანმრთელად გვიმყოფოს ჩვენი სახელოვანი ტყვიის ტყვიაში დამჯენი სპორტსმენი. ახლა ვფიქრობ, იმდენჯერ მიიღო მონაწილეობა ტყვიის როლაში, რომ თვალდახუჭლი უფრო მეტჯერ გყავს ნანახი, ვიდრე თვალგახელილი. მოკლედ წარმატებები ჩემო კარგო. ახლა ერთი უცნაური რეკორდის შესახებ. ესპანელმა კაცმა მაღალ ქუსლიანებით სირბილში გინესის რეკორდი დააბყარა. 100 მეტრიანი დისტანცია თითქმის 13 წამში დაფარა. 7 სანტიმეტრიანი ქუსლებით. ამან სქეს კონტროლი თუ გაიარა ნეტავა, იქნებ ქალია და შეამოწმინ მაინც. მეცაც მიაღწევდა, მაგრამ ჩანთავ შეუშალა ხელი. ბაზრობაზე უფრთხილდით ამ კაცს. ქალის ფეხსაცმელს ფეხზე რომ მოიზომებს, არ გაიქცეს, ვიღა დაეწევა. მოკლედ, ისე სწრაფად გარბოდა თურმე მაღალ ქუსლიანებით გინესის რეკორდი და ორი ვიდეოჯარიმა ერთად მოუვიდა. ხუთ ვარსკვლავიანმა სასტუმრომ აღმოაჩინა, რომ მამაკაცი მათთან უფასოდ 600 დღის განმავლობაში ცხოვრობდა. 600 დღის განმავლობაში უფასოდ. როგორ ვერ მიხვდითო და რავი, თუ კი ვინმე შემოდიოდა სასტუმროში, ჩანთებს ართმევდა, აქეთ მობრძანდით ბატონო და ჩვენც თანამშრომელი გვეგონაო. თქვენ კიდე ხუთ ვარსკვლავიანის სასტუმროს მფლობელებო, ვარსკვლავების თვლას კლიენტები ითვალოთ ჯობია, კლიენტები. ეტყობა, პიარი არ უვარგა ამ სასტუმრომ, თორემ კაცი რომ 600 დღე იცხოვრებს უფასოდ, იმას აქციის ფარგლებში არ ეკუთვნის კიდე ერთი 50 დღე საჩუქრა, და როგორ არის თქვენი საქმე? კარგი. იტალიაში ეძებენ ტურისტს, რომელმაც კოლიზიუმის კედელზე მისი და საყვარელი ქალის სახელები ამოტვიფრა. შენიურად რომ ვერ პოულობენ, ეს დაცვის ბრალია. დაუყვირა და არაცალა ის კაცის სახელის მერე ტელეფონის ნომრის მიწერასაც აპირებდა, მაგრამ დაუყვირეს და გაიქცა. გეცლია და ხო იპოვნიდით ადვილად, ა? ეს ამბავი ისე გავრცელდა, რომ ახლა კოლიზიუმში ამ ამოტვიფრული სახელების სანახავად უფრო მეტი ადამიანი დადის, ვიდრე თავად კოლიზიუმის. იტალიელებმა რა სახელი ამოტვიფრული ჯერ ვერ გავიგეთო. მე გეტყვით. უცგირეთ ხ ვ იჩა ხვიჩა. ეს სახელი ახლა ძალიან პოპულარული იტალიაში, კი ბატონო. სხვათა შორის, წინა გადაცემაში რომ დაგიანონსეთ ილონ მასკისა და მარკ ცუკენბერგის ჩხუბი შესაძლოა კოლიზიუმში გამართოს. როგორ შეიცვალა სამყარო? მართალია კოლიზიუმის ორთაბრძოლები არ უკვირს საერთოდ, მაგრამ ადრე იქ დაბალი ფენა ბრძოლობდა და ახლა პირიქით მილიარდელები ხოცავენ ერთმანეს და უბრალო ხალხი უყურებს. ეტყობა, მოენატრათ რომაელებს ჩხუბი და სანახაობა. რა მაზიანზე ჩხუბობენ, ჯერ არაა ცნობილი, მაგრამ ჩვენ გავიგეთ, რომ თუ ილონ მასკი დამარცხდება, მარსზე უნდა დაწეროს ისე, რომ დედამიწიდან ჩანდეს ვირი ვარ და ყვირი ვარო. ხოლო ცუკენბერგმა თუ წააგო, ფეისბუქზე უნდა დადოს ვიდეო იგივე წინადადებით. ერთობა ხალხი რა, აქედას ახლა ვენაცვალე, კარგია. ჰარვარდის პროფესორი, აი ძალიან მომეწონა, ჰარვარდის პროფესორი, რომელიც პატიოსნებას შეისწავლის კვლევის მონაცემების გაყალბებაში დაადანაშაულოს. ამ თემას მეტი რაღა უნდა დავამატო. თვითონ ამბავია უკვე სასაცილო. პენსიაში გასვლის დროა, პროფესორო. ხომ ხედავთ, აღარ გამოგდით პატიოსნება. რაც იზავ. დაუთმეთ ასპარეზზე ახალგაზრდა პატიოსნებს. იმედია სასამართლო გაეთვალისწინებს, რომ პროფესორი პატიოსნა დაყალბებდა. ახლა იკვლევენ, მართლა ჰარვარდის პროფესორია თუ არა. ხარისხიც გაყალბებული არ ქონდესო. რა ვიცი? არ ყვევენ და მე მგონი რამეს გაარკვევენ. რა მაგის პასუხია და ჩინელი მილიონერი მისაღებ გამოცდებზე 27 ჯერ ჩაიჭრა.
რაც უნციკაცი ხარ რა. იყიდე დიპლომი, რატო წვალო? ან სწავლა რად უნდა, ეგეც ვერ გავიგე. ღარიბი უნდა რომ გამოვიდეს, ა? მე კი არ მინდა ჩაბარება, მაგრამ ელექტრიკოსმა მამაჩემმა შემჭამა, ისწავლე შვილო, თორე დარჩები ეგრე მილიონერადო. მამაგვისი თქვას. სოფლიოში, მოკლედ, აი, ხვდებით ხო მილიონერები? რა ეს? აი, გრიანები, ხუმრობენ რაღაც საოცრება. სოფლიოში ყველაზე შეუხედავი ძაღლის ტიტული მოიგო ძაღლმა სახელად სკუტერი. ნახოთ ფოტო. ორ მაგად ბედნიერი იყო ეს ძაღლი. ერთი იმით, რომ კონკურსი მოიგო და მეორე იმით, რომ არ იცის რა კონკურსი მოიგო. ანუ ყველაზე შეუხედავი როა რა. გულს ნუ გაიტეხ, სუ გამთავარია, გული გქონდეს კარგი და სულით იყო ლამაზი. მეც ვნახე ფოტო და ძაღლი ისეთი შეუხედავია, პატრონმა ერთხელ გარეთ ჯაჭვი დააბადა, ჯაჭვი მოიპარეს. ძაღლი დაკარეს. როგორც გავიგე, პრიზით პოსტით გაუგზავნეს პრიზი, რადგან არავის უნდოდა ამ ძაღლის დადახვა. ერთი სიტყვით ისეთი შეუხედავი ძაღლია, პატრონი იძახის, არ ვიცი ვისიაო, კი მოიგო, მაგრამ არ ვიცი ვისიაო. ახლა უცნაური ანდერძის ამბავი უნდა მოგიყვეთ. ესეც მაგარი ამბავია. ბრაზილიის ერთ-ერთი გულშემატკივარი მთელ ქონებას, ცნობილ ფეხბურთელს ნეიმარს უტოვებს. რამხელა მადლია. გაჭირვებულ ნეიმარს თვალები ცრემლებით აევს. ეს უდიდესი სიკეთე ტელევიზიით გადმოსცეს და ამ უპრეცედენტო ქველმოქმედებას თვალს ადევნებდა მილიონობით მშიერი ბრაზილიელი. ნეიმარმა ასეთი სასიამოვნო შეურაცხყოფა ჯერ ჩემთვის არავის არ მოუყენებია. მაგრამ დაუტოვა და რა ქნას. და ბოლოს, ძალიან სახალისო ნიუსი. ფრანგულმა კომპანიამ სოფლიოში ყველაზე დიდი 45 ლიტრიანი შამპანური გამოუშვა. როგორც ცნობილია, შამპანურს სვამენ ან არისტოკრატები, ან დეგენერატები. ამას რომ კაცი დაცლის, დეგენერატობის შანსი გაცილებით მეტი აქვს ვიდრე არისტოკრატობის. ეს შამპანიურის ბოთლი ქალაგარეთ უნდა გაიტანო და იქ გახსნა, თორემ დაანგრევს თავსახური გაურობას. ისე ამით რომ ადიხარ საყვარელთან და ძმაკაცები რომ გეკაიფებიან. ვის ხმარობ ამის თანას რა ხნა შამპანი ვიტრო დადიხარო?